სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა. ჩვენთან არს ღმერთი. არც და იყოს. ყველას გილოცავთ ამ დიდებულ დღესასწაულს, ფერის ცვალებას. უფალმა იცვალა ფერი, რათა ეჩვენა მოწაფეებისთვის, მოციქულთათვის, თუ რა ძალა არსებობდა მათ წინაშე. ფერის ცვალება იყო იმისათვის, რომ უფრო მეტად გამტკიცებულიყო მათი რწმენა. პეტრე როცა დაინახა ფერის ცვალებული მაცხოვარი და მოსე და ილია მიმართ.